ჩემია. თამაშობთ და აქ მაგარი ტესტი ვიპოვე. როგორი ტესტი? ფსიქოლოგიური ტესტი. ასაკის დასადგენა. რა სისულელეა? არა, არ არის. ჩემი ფსიქოლოგიური ასაკი 20 წელია. ყოველთვის ვიცოდი რომ თანატოლებზე ჭკვიანი ვიყავი. მაინტერესებს ჩემი ფსიქოლოგიური ტესტი. მოდი ჩავაბარებ და ვნახავ. აიღე. არაფერი საქმე არ გაქვს? კარგი, მაგრამ ახლა ვიცი ჩემი ტვინის ასაკი. შენი იმდენი წლის ხარ, რამდენი წელის დოკუმენტებში წერია? ამელკა, ნუ ხარ ასეთი მოსაწყენი. ვაუ, ასე რომ, ჩემი ფსიქოლოგიური ასაკი 25 წელია. აქ წერია, ასე რომ, შენ სასაქსე მეტად განვითარებული ხარ, წარმოუდგენლად ჭკვიანი და უნარიანი. და შენ ამის გჯერა? ხედავ ლუნა, მე შენზე უფროსი ვარ. ნელა, ვირგვინი არ ჩამოგივარდეს თავიდან. ამელკა, ახლა შენი ჯერია ტესტის ჩასაბარებლად. გითხარით რომ ამაზე დროის დაკარგვა არ მინდა. უბრალოდ გავერთოთ. კი, გთხოვ, მაინტერესებს. კარგი, მხოლოდ თქვენთვის. მხოლოდ 15 მარტივი კითხვა. მანე დაასრულებ. კარგი. გონი ამელკას ფსიქოლოგიური ასაკი 15 წელია. მე 18 მგონია. შესრულებულია. მოიცა, ჩემი ფსიქოლოგიური ასაკი 50 წელია. 50 წელი? ეს შეუძლებელია. ფსიქოლოგიურად მომწიფებული ადამიანი ხარ. კარგად იცი, შენი დადებითი და უარყოფითი მხარეები. უზარმაზარი ცხოვრებისეული გამოცდილება გაქვს. სხვებზე ბევრად მეტს ხედავ. მოიცა, კარგი რა. ამელკა ჩემზე და შენზე უფროსია. ალბათ რაღაც შეცდომაა. ეს ყველაფერი ჩემზეა დაწერილი. შოკირებული ვარ. ეს ტესტი მართლა მუშაობს? კარგი. ეს მხოლოდ ტესტია. გართობაა. ასე რომ, ამელკა ყველაფერს სერიოზულად აღიქვამს. გოგუეგო, ეს ძალიან მაგარი ტესტია. კარგი. მოდი, ტესტი დავივიწყოთ და სამაგიდო თამაშები ვითამაშოთ. თანახმავარ. და მე მირჩემია წავიკითხო რა წერია აქ. მაშინ სხვაგან წაიკითხე. კი, წადი ამელკა. მაგარია. მომეცი. ვაუ, ზედიზედ 3. ვიცოდი რომ გოგუებზე უფრო ჭკვიანი და მომწიფებული ვიყავი. ბავშვობა დასრულდა. დროა იმიჯი შევიცვალო და ვიცხოვრო როგორც დასრულმა. ამელკა დიდი ხანია წავიდა. ასე რომ, მხოლოდ ჩვენ ორში მოსაწყენია. ამელკა, მოდი ჩვენთან. ამელკა, მოიცა, ეს რა ძონძებია? ძონძები თქვენ გაქვთ. მე კი მოდური ტანსაცმელი. კარგი, 50 წლის წინ მოდური იყო. ეს არის კლასიკური ტანსაცმელი, რომელსაც უფროსები ატარებენ. კარგი, რაც გინდა ის ჩაიცვი. ამელკა, ითამაშე ჩვენთან ერთად. კარგი, მოდი ფარტი ვითამაშოთ. ლუნა, რანაირი ხარ? გოგუევო, 5 წლისები ხარ? ამაში რა არის პრობლემა? ჩვეულებრივი თამაშია. ეს არის თამაში პატარა ბავშვებისთვის. ჩვენ ხომ გუშინ ერთად ვითამაშეთ. ასე რომ, ამის თამაშს აღარ ვაპირებ. კარგი, მაშინ სხვა რამე ვითამაშოთ. მოდი, სახეში გამცხრის გარტყმა. კიდევ უკეთესი, თითქოს საბავშვო ბაღში ვარ. ამელკა, იყავი უბრალო, გაბუტულიები ასავით იქცევი. კარგი, თავად ითამაშეთ თქვენი ბავშვების თამაშები. რა დაიმართა მას? ეს ყველაფერი შენი სურათური ტესტებია. ამელკა ახლა ფიქრობს, რომ ყველაზე ჭკვიანია. ბოდიში, კიტი, არ მეგონა რომ ის ამას სერიოზულად მიიზებდა. არაფერია, 1 საათი თავს მოიწონებს და მერე ყველაფერი ძველებურად იქნება. კი, ახლა კი წავიხემსოთ. წამოდი, ლიმონათით კბილეული. წამო. ამელკას ლიმონათი შეგვიძლია შევთავაზოთ? დაივიწყე, ის ამას არ იმსახურებს. რა არის ეს ხმები? იქნებ მან დალაგება დაიწყო? მოიცა, ამელკა რას აკეთებ? სახლიდან უსიამოვნო ნივთებს ვაშორებ. გაჩერდი, ეს ჩვეულებრივი ხემსი იყო. ნორმალურ ენაზე საუბარი შეგიძლია? რა ხემსი? მე ასეთი სიყვა არ ვიცი. და ახლა რა გვაქვს საჭმელი?
აი ეს შენ ქიმიაზე უკეთესი არის. ბიჭამ სალატს ლიმონათით დააბრუნეს სასახებსებლები. ახლა ამ სახლში მხოლოდ ჯანსაღი საკვები გვექნება. საზიზღრობაა. როცა გაიზრდებით, მადლობას მეტყვით. მოიცა, ჩვენ შენზე უფროსები ვართ. ჩემი ფსიქოლოგიური ასაკი 50 წელია. თქვენი კი? ასე რომ, ისევე მოსარგებლო ტესტზე საუბრობ. სხვათა შორის კინაღამ დამავიწყდა. დღეს მულტფილმების ფესტივალია. გოგოებო, წავიდეთ. კი, ამელია, ნუ ღარ ხუმრობ. ასე რომ, ჯობია მოემზადო. მულტფილმების ფესტივალზე არ მივდივარ. შენ თვითონ შევამთავაზე გუშინ და დღეს მივხვდი რომ გავიზარდე. მულტფილმები ბავშვებისთვისაა. მე უკვე ზრდასრული ვარ. ყველა უყურებს მულტფილმებს, არა მხოლოდ ბავშვები. ასე რომ თავი დაანებე ამას. კიტი, წავიდეთ მის გარეშე. ეს ამელკა უკვე მაბრაზებს. წადით. თუ ამელკას არ უნდა, ეს მისი პრობლემაა. მოგვიანებით ინანებს. კარგი, წავალთ და მშვენივრად გავერთობით. ამელკა მოგვიანებით მოინდომებს, მაგრამ უკვე გვიან იქნება. და აი ისიც, უკვე გადაიფიქრე? შოკირებული ვარ, ეს რამზე რა? რაშია საქმე? როგორ გამოიყურებით? რამე გამორჩა? როგორ ჩანს ყველაფერი რიგზე არის. სად იკეთებთ ამ მაკიაჟს? ამელკა მოხუცო, შენს გარეშე მივდივართ ფესტივალზე. მოიცა, ასე არსად წახვალთ და როგორი იერი გვაქვს? ჩვეულებრივი. გაგიჟდი? შენ უნდა მიბვითითო რა ვქნათ? თქვენი ასაკისთვის ასეთი მაკიაჟი არ არის კარგი. არსად არ გაგიშვებთ. მოიცა, გონია რომ მოგისვენთ? რა თქმა უნდა, მე აქ ყველაზე უფროსი ვარ. წამოდი ლუნა, ამელკას ყურადღებას ნუ მიაქცევ. თუ ეს კარგი გაგებით არ გინდათ, ცუდი გაგებით იქნება. ჰეი, გავაგვიშვი, დავაგვიანებთ. შენ არ გაქვს უფლება რომ კარი ჩაგვიკეტო ჩვენ? სანამ მაკიაჟად ჩამოიბანთ, არსად გაგიშვებთ. კარგი. როდიდან გვეუბნები რა ვქნათ? მე უფროსი ვარ, ამიტომ მე უკეთ ვიცი. მაკიაჟს ჩამოიბანთ? გამორიცხულია. ოთახში იჯდებით მანამ, სანამ სახეები არ გაგილუჟდებათ. ამელკა, მოიცა, ეს ხურობა არ არის. ის მართლა წავიდა. კარგი რა. დედაჩემი ასე არასდროს არ მაკონტროლებს. არც ჩემი, მაგრამ ამელკა საკუთარ თავზე ფიქრობს მხოლოდ. კარგი. და რას ვაპირებ? მაკიაჟის ჩამობანა მოგვიწევს. მას ასე ბრმად დაუჯეროთ? კარგი. გინდა რომ მთელი დღე აქ დარჩე? რა თქმა უნდა არ მინდა. არი ნერვიულო, პომადას თან წამოვიღებთ. სახლიდან გამოსვლისას მაკიაჟს დავიკეთებთ. ამელკა, ყველაფერი გავიგეთ, გაგვიხსენი. კი, მაკიაჟი უკვე ჩამოვიბანეთ, შეგიძლია შეამოწმო. ახლა მაინც გავხართ ადამიანებს, გამოდით. კარგი, ამელკა, მივდივართ. კარგი, 7 საათზე სახლში იყავით. 7 საათზე საერთოდ არც კი ბნელდება. მე ვთქვი 7, ამიტომ 7. ნუ იკამათებთ უფროსებთან. კარგი, 7 საათზე დავბრუნდებით. კინაღამ დამავიწყდა. ფული. ამელკა, ასე რომ, სად არის ჩვენი ყულაბა ფულით? კარგი, საიდუმლო ადგილას. მოიცა, რომელ საიდუმლო ადგილას? საიდუმლო ადგილი, საიდუმლო უნდა იყოს. მე ამას თქვენ ვერ გეტყვით. მაგრამ ეს ფულია, ასე რომ ჩვენგან მას ვერ დამალავ. ფიქრობ რომ გართობაზე დიდ ფულს ხარჯავთ. ეს სულ ასეა. მერე რა? კარგი. ამ ფურის დაზოგვა შეიძლება. მოიცა, შენ გიყვარს შოპინგზე სიარული და ახლა გადაწყვიტე რომ ფული დაზოგო? არა, ბოგოებო. გადავწყვიტე რომ ჯობია ფული უფრო მნიშვნელოვან საქმეებში დავხარჯოთ. მაინტერესებს რეებში? მაგალითად, ეზოში შეგვიძლია შევცვალოთ ფილები და შევღებოთ ღობე. რატომ უნდა შევცვალოთ ფილები? თითქმის ახლები არის ისინი. ამელკა, ნუ იგონებ რაღაცეებს და ფული შენ მოგვეცი. არა, ახლა ბიუჯეტს მე ვაკონტროლებ და ფულს მხოლოდ საჭირო საქმეებზე დავხარჯავთ. ასე როგორ შეგვიძლია რომ წავიდეთ ფესტივალზე? ჩვენი ფესტივალი დასრულდა. ახლა დამშვიდით. გამოცდა მაქვს. რა გამოცდა? ყველა გამოცდა უკვე დამთავრებულია. მინდა რომ სკოლა ადრე დავამთავრო. სკოლა ადრე დაამთავრო?
ამელკა, იმედიც არ გქონდეს. კარგი, შენ ასე მალე უნივერსიტეტში არ მიგიღებენ. მოიცა, დავინახე როგორ სწავლობდი და ბევრი რამ დავიმახსოვრე. ასე რომ, რატომ გინდა სკოლის დამთავრება? თუ სკოლას დავამთავრებ, შემიძლია სამსახური ვიშოვო. მაშინ ჩვენ არ შეგაწუხებთ. კიტი, ჩვენ ყულაბა უნდა ვიპოვოთ, საბძეძებოთ. დაივიწყე, გინდა რომ ამელკამ ჩვენი ფული დაიტოვოს? ის გამოცდაში ჩაიჭრება და ზეციდან დედამიწაზე დაეშვება. კი, ის ამ გამოცდას ვერასდროს ვერ ჩააბარებს. შენ მართალი ხარ. ნახე რომ ძალიან რთული კითხვებია. კარგი, მაშინ შეგვიძლია რომ დავიშვენოთ. ნუ ნერვიულობ, ამელკა. კი, ყველაფერს თავის დროზე ისწავლი და გამოცდასაც ჩააბარე. რაზე ვლაპარაკობ? კარგი, სურს რომ დაგამშვიდოთ, რადგან გამოცდა ვერ ჩააბარე. სინამდვილეში მე ჩავაბარე. ჩააბარე? გამორიცხულია. მათ ლოგარითმები და ქიმიის ამოცანებიც კი იყო. მე ზრდასრული ვარ, ყველაფერი ვიცი. ანუ საშუალო სკოლა დაამთავრე? კი, სერტიფიკატიც მაქვს. გიხარიათ? რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ. უჰუ! დიახ, გიოცავ ამელკა. უჰუ! სხვათა შორის ამაზე საუბარი მინდოდა. ჯერ ძალიან პატარები ხართ, რომ ამელკა დამიზახოთ. და როგორ უნდა დაგიზახოთ? ქალბატონო ამელია. მოიცა, სახელითა და ქალბატონოთი მოგმართოთ? კი, ასე რომ პატივისცემით უნდა მომეპყროთ. შოკირებული ვარ. არ მჯერა. მაგრამ მას სერტიფიკატი აქვს. ეს მას ზასრულ ადამიანად არ აქცევს. ის ასე არ ფიქრობს. კარგი, ადრე თუ გვიან ეს უნდა დასრულდეს. ამელკა ისევ მოზარდი გახდება. არა? არა, აღარ ვარ ასე დარწმუნებული. მაშ როგორ შემიძლია სამსახური შოვნა? ო, მაღაზიის მენეჯერი. ამას გაუმკლავდები. ალო, გამარჯობა. კარგი, დიახ, განცხადებას ეხება. მინდა თქვენთან მუშაობა. რამდენი წლის ვარ? ჩემი ფსიქოლოგიური ასაკი 50 წელია. ალო, ალო. კარგი, ტელეფონი გამითიშეს. სად დავეძებო ახალ სამსახური? ამელკა. ო, კი არა და ქალბატონო ამელია. შეგიძლია რომ ცოტა ფული მოგცე? და თქვენ უბრალოდ ფულის დახარჯვა გინდათ. კარგი, ფესტივალზე წასვლა გვინდა. თუ ფული გჭირდებათ, გამოიმუშავეთ. როგორ? ბევრი საოჯახო საქმე გვაქვს გასაკეთებელი. გააკეთეთ და ფულიც გექნებათ. კარგი, რა უნდა გავაკეთოთ? ახლა გასაუბრებაზე მივდივარ. თუ მოვალ და მთელი სახლი დალაგებული დამხვდება, ფულს მიიღებთ. მოიცა, გასაუბრებაზე? კი, სამსახური ვიშოვე. მეჩქარება. მოვალ და ყველაფერს მოგიყვებით. მაინტერესებს, როგორი სამსახური იშოვა მან? ისინი მას არსად არ აიყვანენ, გარდა იმისა, რომ ფლაიერები დაარიგოს ან რეკლამები განათავსოს. ასე რომ, ის სწრაფად დაიღლება ასეთი საქმით. კარგი, ვერ ვიჯერებ, რომ ვასუფთავებთ. თუ ფური გინდა დაალაგე. მოიცა, ან იქნებ ფურის ძებნა გვიჩვენია და არა დალაგება? ეს რაღაცნაირად ცუდია. კარგი, ეს სინამდვილეში სამივეს ფულია. ამელკამ მას დადო ცოტა. კი, მართალი ხარ. მოდი მე მის ოთახში შევიხედო. შენ კი კაბინეტში. კარგი. კარგი. სად შეიძლება რომ ყურაბა დაიმალა? კიტი, მე ვიპოვე. იპოვე? შესანიშნავია. ასე რომ, აიღე ფული და დააბრუნე. და ახლა შეგვიძლია ფესტივალზე წავიდეთ. მზად ხარ? კი, ვიჩქაროთ, სანამ ამელკა დაბრუნდება. გოგუებო, რას აკეთებთ აქ? სად მიდიხართ? ჩვენ გვინდოდა რომ ეზოში დაგვესუფთავებინა. სახლი უკვე დაალაგეთ? რა თქმა უნდა, ახლავე შევამოწმებ. არა და თითქმის გავასწავეთ.
ამელკა, როგორ მიდის შენი საქმეები? არა ამელკა, არამედ ქალბატონო ამელია. დიახ, ქალბატონო ამელია. კარგი, სამსახური ვიშოვე და კლიენტებს სახლში მაკიაჟს გავუკეთებ. რატომ დაგიქირავეს? ჩემი ჰოროსკოპის ნიშანი იდეალურია. მოიცა. ჰოროსკოპის გამო დაგიქირავეს? დიახ, სალონის მფლობელი თანამშრომლებს მხოლოდ ამ გზით ირჩევს. სალონის სახელის გაგება შემიძლია? შემთხვევით იქ რომ არ მოხვდე. ეს მტვერია. როგორ ახსნი ამას? იდეალურად გაწმენდას ვერ შეძლებ. ჩვენ ძალიან ვეცადეთ. კარგი, გაგიმართლათ რომ სამსახურში ამიყვანეს და კარგ ხასიათზე ვარ. ახლა შეგვიძლია წავიდეთ? კი, ფულს ახლა ვემოგცემთ. იყოს. მოიცა, ჩვენ ახლა ფული აღარ გვჭირდება. დიახ, ფული აღარ გვჭირდება. თქვენ ბევრი იშრომეთ და ჯილდოს დაიმსახურეთ. აქ დამელოდეთ. ჩვენ გასაჭირში ვართ. იქნებ ვერ შეამჩნიოს რომ ფული ავიღეთ? მოიცადეთ, ყულაბიდან ფული მოიპარეთ? კარგი, ჩვენ უბრალოდ თქვენ შინაპატიმრობაში ხართ. ეს უკვე ძალიან მეტისმეტია. მთელი დღე სახლში არ ვიქნებით. ძაღლი გავუშვი და თუ გარეთ გახვალთ, გიკმენთ. გასაგებია, ასე რომ არანაირი ფესტივალი, დღეს სახლში დარჩებით. მორჩა და ფული დააბრუნეთ. ჩემი ცხოვრების ყველაზე მოსაწყენი დღეა. არ მეგონა რომ ამელკა ასეთი მოსაწყენი გახდებოდა. შეხედე, რა სასაცილო კატაა. წერია, დრო ამოიწურა. ჰეი, რა არის ეს ლიმიტები? მე არ დამიდგენია. ამელკა, ეს შენი გაკეთებულია? აღარ შემიძლია TikTok-ზე, Instagram-ზე და YouTube-ზე შესვლა. კი, მე მშობლის კონტროლი ჩავრთე. რატომ? ძალიან ბევრ დროს ატარებთ სოციალურ ქსელებში. ჩვენ თვითონ ვიცით, რამდენი ხანი უნდა გავატაროთ სოციალურ ქსელებში. ეს ძალიან გადაჭარბებულია. შენწყვეტ ყველაფერს ჩვენთვის. უნდა მომისმინოთ. მე მეტი გამოცდილება მაქვს. და რა უნდა ვქნათ? ჩვენ არ შეგვიძლია სიარული სოციალური ქსელების გამოყენება. რა ვქნათ მაშინ? ასე რომ, ჯობია წიგნები იკითხოთ. ეს ბევრად უფრო სასარგებლოა. მოიცა, იცი რომ კითხვა მსურს. მე აუდიო წიგნები მიყვარს. კითხვა ტვინს ავითარებს. აუდიო წიგნები კი არა. კარგი, წავიკითხავ. ისედაც არაფერი მაქვს გასაკეთებელი. კარგი, წაიკითხე და მერე მითხარი რა წაიკითხე. მაგარია. ეს ადრე დედამას დამანძალა. მოიცა, ხვალ 3 კლიენტი მყავს. როგორ უნდა ვიმგზავრო ავტობუსით კოსმეტიკის სამხელა ჩანთით? კი, მართვის მოწვევა მჭირდება. გამარჯობა. მართვის მოწვევა მჭირდება. სასწრაფოდ. ჩემი პასპორტის მიხედვით 18 წლის არ ვარ, მაგრამ ჩემი ფსიქოლოგიური ასაკი 40 წელია, მაგრამ ნამდვილად მჭირდება. ალო? ისემ გამითიშეს. რა რთული ცხოვრება მაქვს. ქალბატონო ამერია. რატომ ხვირი ხართ? მართვის მოწვევის მოცემა არ სურთ. მოიცა, მანქანის მართვა გინდა? არც კი იცი როგორ. ვიცი, მამაჩემა ბავშვობიდან მასწავლა. ყველა წესი ვიცი. შეეგვე, სანამ არ გაიზრდები, მოწმობა არ გიქნება. ჩემი გარეგნობის ნაცვლად გონებით რომ შევეფასებინე, ყველაფერი სხვაგვარად იქნებოდა. ყველაფრისთვის არის დრო. კი, ქალბატონო ამელია, იქნებ არ იჩქაროთ? დაელოდეთ. რადგან სკოლა უკვე დავამთავრე, ეს ნიშნავს რომ დასულ ასაკში შევდივარ და არ გავჩერდები. უბრალოდ უფრო ახალგაზრდულად გამოიყურები. მე და ლუნა დაგეხმარებით შენი იმიჯის შესვლაში. მართლა დამეხმარებით? კი, გარწმუნებთ რომ უფრო ასაკოვანი გამოჩნდები. კარგი ლუნა? თანახმავარ. მოიცა, რასაკეთებ? რატომ უნდა დავეხმაროთ მას? დაფიქრდი, ის კარგად მოიქცევა და ყველაფრის გაკეთების საშუალებას ჩვენ მოგცემს და თუ ის მართვის მოწვევას მიიღებს, დამშვიდდი. იქ სულედები არ მუშაობენ. ასე რომ, ეს საქმიანი კოსტუმია. ზრდასულს არ გავარ? კარგი, უბრალოდ საქმიანად გამოიყურები. კი, შენს სასაკს შეესაბამები. იცი როგორ უნდა გამოიყურებოდე უფროსად? კი, შენი იმიჯი უფრო ზრდასრულის იმიჯად უნდა შეცვალო. მოიცა, და ესეც დაგჭირდება. ახლა წავიდეთ. ეს არ ვარგა, ეს არ უხდება. ესეც ასია. აი დიდი ხანია, მოდი და გადავიდა. გადავყრი.
არა, ამაზე არც კი იფიქრო. ხანდაზმულად გამოვიყურები თუ ყველანაირ ძველ მოდურ ნივთს ჩავისვა? თვითონ დაფიქრდი. თუ მოდურ ტანსაცმელებს ჩაიცვალ ხოლმე, ყველა იფიქრებს, რომ მოდაზე მიყოლის დრო. და რა არის ამაში ცუდი? ასე რომ უფროსებს არ აქვთ დრო, რომ მოდას მიყვნენ. ამაზე არ მეფიქრია. ხედავ, შენ ელემენტარული რაღაცეებიც კი არ გესმის. ამიტომ მომისმინე. აი, ეს იდეალურია. ტანსაცმელი გამოიცვალე. გაიცანებს ძალიან მომხიბვლელი მისამელია. კი, ასე რომ, ახლა ნამდვილად სამჯერ უფროსად გამოიყურები. ხო, მაგრამ ალბათ 100-ჯერ უფრო მახინჯია. უარესამოს ვერც კი მოიფიქრებ. ერთ-ერთი გზაა, რომ უფრო ასაკონად გამოიყურებოდე. არსებობს თუ არა სხვა გზები? კი, პლასტიკური ოპერაცია. ოპერაცია ძალიან მარტივია. ქირურგი თვალის ქვეშ ნაოჭებს, ნაკეცებს შეგიქმნის და ეგ არის. არ მინდა რომ მე გავიკეთო. ხალხი ოპერაციას გაახალგაზრდავებისთვის იკეთებს. ამელკა კი პირიქით რომ გამოიყურებოდეს. უცნაურია. ეს უკეთესია. მცხელა და თავი მეფხანება. თუ გინდა რომ უფრო ასაკოვანი გამოჩნდე, მოთმინება გმართებს. ეს ფერი არ მიხდება. ეს არის ის, რაც გჭირდება და საბოლოო შტრიხი. 50 წლისას გავხარ. ასე რომ, კლუბში ნებისმიერ ფერის კონტროლს ამ გზით გაივლი. გგონიათ რომ ეს დამეხმარება? კარგი, თუ ეს არ დაგეხმარება, მაშინ არაფერი არ გამოგადიება საერთოდ. და სიმაღლეზე რა სიტყვი? ამელკა ძალიან დაბალია. კი, სწორია. ქუსლები ყველა შველის. ახლა პრობლემები აღარ იქნება. შეძლებს კი ის ასეთ ქუსლიან ფეხას მასში გადარჩენას? მე ქუსლიანობით უკეთ დავდივარ. კარგი, ფიქრობ დამაჯერებლობისთვის კიდევ რაღაც უნდა დავამატოთ. ასე რომ, შეხედე, უკვე ჩაცმულია. მოიცა, რა მოხდება თუ ამელკა სტატუსს გავუკეთებთ? ვიცი რომ უფროსებს სტატუები არ მოსწონთ. შეგიმჩნევია რომ ტატო მხოლოდ ზრდასრულებს აქვს? თუ ტატო გააქვს, ყველა მიცის რომ შენ უკვე ზრდასრული ხარ. კი, ამაში მართალი ხარ. ლუნა, აიჟე ხელსაწყოები. ნამდვილი ტატო არ იქნება, არა? ტატუს აპარატი რომ გქონდეს, ამას ჩვენით გავაკეთებდით. ამ ეტაპზე შეგვიძლია დროებითი ტატო გაიკეთო. ასე რომ, მომწონს, ჩემი სულადური ჩასვენობა და ეს პარიკი რომ არ ყოფილიყო, არა უშავს, მალე თმას შეიჭრი, შეიჟება და ისეთი თმა გექნება, როგორიც არის ეს. დიახ, და პარიკის ლიდოს არ იქნება საჭირო. მადლობა, ძალიან დამამშვიდე. ახლა კი ქცევა გავიმეოროთ. კარგი, რაც შეიძლება დასრულის მსგავსად უნდა მოიქცე. რას იზამ, როცა დაინახავ ქუჩაში მოზარდები მუსიკას უსმენენ? რას ეთქვი? დავუყვირებ მათ და დავემუქრები რომ პოლიციას გამოუძახებ. კი, მაგრამ არ დაგავიწყეს იმის თქმა რომ თანამედროვე მუსიკა საზიზღარია და ადრე უკეთესი იყო. კარგი, შემდეგი სიტუაცია. რას იზამ თუ ზებრაზე გადასვლის დროს მანქანა დაგისიგნალებს? მანქანასთან მივალ და ჩანთას მივარტყამ. შესანიშნავია, გონია რომ ზასუობისთვის ძაკ ხარ. ასე რომ ხვალ ვეცდები მართვის მოწმობის აღებას. შენთვის თითებს გადავაჯვარედინებთ. როგორ გამოვიყურები? შესანიშნავია, შენი მოწმობა უკვე ჯიბეშია. გოგოებო, მოიცა, ფსიქოლოგიური ასაკის ტესტი განახდა. ახლა ახალი კითხვებია? არა, შეცდომა იყო. რის გამოც ასაკი არასწორად იყო ნაჩვენები. ანუ შეიძლება ჩემი შედეგები არასწორი იყოს? გაიარე ტესტი და მიხვდები. ტესტი უკვე ჩავაბარე და ჩემი ფსიქოლოგიური ასაკი 16 წელია. ნაკლები ვიდრე ადრე. ვნახოთ რამდენი ექნება ამელკას. 100 არ შეიძლება. მეგონა რომ ყველაზე ჭკვიანი ვიყავი. ასე რომ, შენი ფსიქოლოგიური ასაკი 15 წელია. გილოცავ, კარგად განვითარებული ხარ და თანატოლებს უსწრებ. ეს ცუდი არ არის. ეს კატასტროფაა. რაც შეეხება დასრულ ცხოვრებას, ხალბატონო ამელია, უნერვიულობ. მოიცა, როგორი ხალბატონი ამელია ვარ ახლა? ნუ იჩქარებ გაზრდას. ბავშვობას მოგვიანებით ვეღარ დაუბრუნდები. ეს ნამდვილად ასია. დააფასე ყველაფერი, რაც ახლა გაქვს. ალბათ მართლები ხარ, მაგრამ შენ საშუალო სკოლა დაამთავრე. ახლა სერტიფიკატი გაქვს. შეგიძლია გაკვეთილების ნაცვლად გაისეირნო ან უნივერსიტეტში წახვიდე. გამარჯობა, კი, მე ვარ. შეცდომა დავუშვი? მოიცა, გამოცდის შედეგი არასწორია? რა არის იქ? გამოცდის შედეგები აერიათ, კატასტროფაა.
მოკლედ სკოლა არ დავიმთავრებია. ახლა ყველაფერი ისე იქნება, როგორც ადრე. კოშმარი იყო. მოხუცებები ასავით ვიქცეოდი. ამაზე კამათი არ შემიძლია. ასე რომ, გაგიმართლა რომ კეთილები ვართ და გპატიობთ. გოგოებო, ფესტივალი ისევ გრძელდება? კიდე მულტფილმების ყურება? ფესტივალი კიდევ 2 დღით გრძელდება. წავიდეთ, ოღონდ ჯერ ტასაც მას გამოვისვლი და ამ უხერხულობას ჩამოვიდა. მეგობრებო, არ დაგავისლეთ ჩვენი მხარდაჭერა, ლაიქებით და გამოწერებით. ეს ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ნახვამდის ყველას!